და მოდი გითხარი აბა ნოიერის ჩანაცვლებაზე. ბევრი საუბრობს უკვე ტერ შტეგენი უნდა იყოს ჩარში. იცი აი კი ბევრგან ბევრისგან გამიგია, მაგრამ მე ანუ კი არ ხვდები, აი უფრო გძნობ რატო არის ნოიერი კარში და მე მგონია რომ კიდე იქნება 1-2 წელი, 3 წელი კიდე ნოიერი იქნება. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მომწონს ტერ შტეგენი, ძალიან მომწონს. არ იმსახურებს ნაკრებში თამაშს? იმსახურებს. ორი სამეწის მეორე არ არის რაღაცა ამას. როგორ გითხარ, აი გერმანელები უფრო აი უფრო უფასები. შეიძლება ვერ ახსნა, ხო უფრო ტრადიციისკენ მიმართული ხალხია უფრო. 900 წლის კლოზს აიყვანებს სოფლიო ჩემპიონატზე, მოახსნევნეს რეკორდი და რონალდო იჯდა იმაზე კომენტატორად თამაშობდა. პოდოლსკი იყო ნაკრებში ძალიან დიდი ხანი, რომელიც არ თამაშობდა, კლუბში არ თამაშობდა, აი ხა ჩვენ შეიძლება არ გვიკვირდეს, რომ ვიღაცა სადღაც არ თამაშობს და ნაკრებში ყავს, მაგრამ ახლა გერმანიის ნაკრებს ხო არა, მაგის საჭირო ფეხბურთელი ნაკრებში და გერმანიის ნაკრებში თამაში არ აქვს ჩანაგდები. 10 ნომრიანი მაი გაეცვა მთელი თავის კარიერა, მე მგონი და თამაშობდა სტაბილურად. ანუ აქვთ ეგ წიკები, ასე ვთქვა, წოლებში აქვთ, მაგრამ თუ გახსოვთ ძალიან დიდი ის იყო კანის და ლემანის კარში დაყენებაზე. კი, კი, ლემანი ძალიან მაგარ ფორმებში იყო. ბოლო მომენტამდე, ხო, და აი ბოლო მომენტამდე არ ამბობდნენ ვინ იქნებოდა და აი ჩემპიონატის წინ გამოუცხადეს ლამის, რომ ლემანი იქნებოდა პირველი ნომერი. კანს ზოგადად იმდენად ვერ ელევოდი. კანს, უბრალოდ ლემანს არსენალში მაშ სასწაულ სეზონი ჰქონდა და ვარ დაეყენებინა და ალბათ არ გამოდიოდა. თავის წიგნში, სოფლიო ჩემპიონატამდე გამოვიდა თავი რა წიგნიც არის. ხო და მანდ უწერია რომ აი მოდი სოფლიო ჩემპიონატს, სუის მოლოდინი აქვს რომ სოფლიო ჩემპიონატზე ნოითამაშოს და ლემანსეც აისახება გერმანიაზე. მე მგონი ერთადერთი ნაკრები არის სოფლიოში ვისაც აი ყველაზე ცოტა მწვნელი გოლია ისტორიაში 10 თუ 11 მწვნელი გოლი აქვს ასეობის მანძილზე, აი ყველგან აისახება ეგ და რაღაც მოგინდა აისახა. ანუ ნოიერი ტაშტეგეზე ხარ ბევრად მომწონს ტერ შტეგენი, ხა მაგაზე ვაპარაკი, არ არის გონი დღეს, მაგრამ ეხა ნოიერს ვერ ჩაანაცვლებ ეგრე, ადვილი არ თან კაპიტანი არის, ან სუდი მეკარე ხო არა, ძალიან მაგარი მეკარეა თან და უბრალოდ ერთი უსამართლობა იყო სოფლიო ჩემპიონატზე. აუ ერთი წლის განმავლობაში ფაქტობრივად არ ქონდა საერთოდ ნათამაშები და ბიჭო ვახტე საერთოდ ნათამაშები არ ქონდა, ეს სენსი ძალიან კაი ფერი. რა, იცი, მარტო მეკარეს არ უყურებენ მაგაში და ეგ არის მაგის მიზეზი. არა, ხა ისეთი განცხადება გააკეთეს, რომ თუ იმას არ გამოიძახებ, იცი რა არის, იმას არ გამოუშვებ, ესე იგი, ხო და წარმოიდგინე რა მხელა სტატუსი აქვს ყველგან რა, რომ ძალიან დიდია ხა მაგაზე არა. ვახ. მოგეთ ვერ შევთანხმდით, ხო? რაღაცა ნუ ხვდებით ობიექტურ მიზეზებს, ნოიერი რატო უნდა იდგეს და ხვდებით იმ ობიექტურ მიზეზებს, რომ ტერშტეგენს რატო აქვს პრეტენზია. მე ფიქრობ, რომ იმსახურებდა სოფლიოზე, რომ დაიყერებინა ტერშტეგენი. და ეხლა უფრო მაგარი. ანუ აი მე რომელიც შედავებით აი ჩართული ვარ სიტყვაზე გერმანიის ნაკრების ცხოვრებით, აი მე არ მაღიზიანებს, რომ ნოიერი დგას კარში. ხვდები პირიქით და უგებ მათ. მაგრამ ნია, რომელიც არის ბარსელონას გულშემატკივარ, ძალიან ღიზიანება იმ პერშტეგენი. მე მეცოდება რა. რომ უნდა გაღიზიანოს ნოიერი დგას კარში, სხვა არ კურტუა ხო არ დგას. არა, ეგ იმას ვამბობ, შედარებას ვამბობ. არ ღიზიანები, უბრალოდ მეცოდება რა რაღაც. რატო დასვენებული გიბრუნდებათ რა? არ გაუმართლა რომ ესეთ მეკარესთან უწევს ეს თქვა ფორთაბძოლა რო. ვალდესიც მაგიტო იჩაგრებოდა კასილასი როიდ ესპანეთში. ხო, არის, არა, ვალდესი ძალიან ძლიერი იყო, კი. კლასიკოებში გახსოვდეს მაგის. რეინა ცუდი მეკარე იყო, მაგრამ კასილასი იყო და დეხია შესაძლოა 2015 წლის სოფლიო ჩემპიონატზე. რეინა იყო, ყოველ შემთხვევაში გამხიარებდა ნაკრებს, არ გახსოვს რომ. კი. იგებდნენ, ეგ იყო თავარი წამყვანი. შეგახსენებთ, ყავდა რო ის ყავი ქონდა რა. შეგახსენებთ, ნია გერმანია მოიგო სოფლიო ჩემპიონატი 2014-ში. სამეულში იყო ნოიერი ოქროსბურგზე მესისთან და რონალდოსთან ერთად. ახლა მესიც იყო ხო? მე მგონი. თუ ვინ იყო? ანუ მე ნოიერი იყო მოკლედ. და ოქროსბურგზეც ბევრი ლაპარაკობდა რა ნოიერს უნდა აიღო. ანუ ამ ტიპაჟზე ვსაუბრობ ჩვენ, ვიღაცაზე არ ვლაპარაკობ. არა, უძლიერეს. დღეს ეფექტურობით ტერ შტეგენი კი ნოიერზე უკეთეს სეზონები აქვს, მაგრამ რაღაც დამსახურება და გერმანული სული ეგ არის ზუსტად, რომ კლოზე რო წაიყვანეს 36 წლის და რეკორდი რომ დაამყარებინეს რონალდინიოს ბრაზილიის ნაკრებში ორი მსოფლიო ჩემპიონატი. თან არ დავივიწყოთ რომ იგივე მწვრთნელია არ შეცვლილა. ხო, მეუია და თავისი ის ყავს კადრი რა. და რონალდო რომელიც კაი შტატი ყავს აყვანილი. კი. 4 საათში კი იყო მსუქანი და კორინთიანსში კი თამაშობდა, მაგრამ მე მინდოდა რომ ენახა კიდე რა. იმიტომ რომ რონალდოა, გაიგე. ესე კონჩეტევაზე რას მიდიან. ხო, რა თქმა უნდა.